BDC აკადემიამ ახალი სასწავლო წელი სასიამოვნო სიახლეებით დაიწყო. ავტორიზაციის საბჭოს გადაწყვეტილებით აკადემიამ მიიღო კოლეჯის სტატუსი და ჩვენ მზად ვართ უფასო სწავლა შევთავაზოთ იმ გრძელვადიან პროგრამებზე, როგორიც არის კომპიუტერული ტექნოლოგიები, ბუღალტერია, საექთნო საქმე და ფარმაცია. რეგისტრაცია გამოცხადებულია და ნებისმიერ დაინტერესებულ პირს შესაძლებლობა ეძლევა აბსოლუტურად უფასოდ სწავლა დაიწყონ BDC აკადემიის კოლეჯში. აკადემია ასევე აგრძელებს მოკლევადიან ავტორიზირებულ კურსებზე მსურველთა რეგისტრაციას, სადაც კურსის დასრულების შემდეგ გაიცემა სახელმწიფო სერტიფიკატები და კურსდამთავრებულ მსმენელს შესაძლებლობა ეძლევა გაიარონ სტაჟირება დასაქმების პერსპექტივით.